დაწმარდი ძალიან ბატონო ვახტანგ, გვითხარით გარდაცვლილებას და გარდაცვლილებას. დასმარდი, დასმარდი, თავად. ჩავწიოთ თუ შეიძლება. მიკროფონები და ხმები დაწიე. დავიწყოთ ბატონო ვახტანგ, რამდენი დაშავო და რამდენი გარდაცვლილება. ძალიან ძიმე შემთხვევა პირველში მინდა გითხრა და მინდა რომ მიუსამძიმო ოჯახებს, ხუთი ადამიანი გარდაცვლილია, ხუთი ადამიანი და ერთი არის ჩვენი თანამშრომელი სამწუხაროდ. ხუთია დაჭრილი, ერთ-ერთი არის ძიმე, რომელსაც ოპერაცია უტარდება და ანუ ექიმები ჯერ ვერ გვეუბნებიან, რატომის ანუ სიმძიმე არის ძალიან არტერი აქ დაზიანებული და ვერ გვეუბნებიან ზუსტად. გადარჩება თუ ვერ გადარჩება, ღმერთი მას გადარჩეს. შემთხვევა ანუ ვერ ვცნით ვერავინ რა მოხდა, მოქალაქემ რომელმაც ავტომატური ცეცხლსრული არაღიდან დაიწყო სროლა სახლიდან. იმყოფებოდა მისი შვილი სახლში, სრულწლოვანის ბავშვიც. ბიჭის სრულწლოვანი აიწყო ერთი მხრიდან სროლა აივნის, მერე მეორე მხრიდან დაიწყო სროლა და ბავშვმა დატოვა მერე სახლი. ამ ბიჭმა გამოვიდა შვილმა და მერე პოლიციის თანამშრომლები მივიდნენ, სადაც გახსნა ცეცხლი მეორე მხრიდან და დაიჭრა ჩვენი თანამშრომელი გადაყვანის დროს. საავადმყოფოში დაიღუპა ჩვენი თანამშრომელის. Ну, а сейчас же же вот так. Ахла раз это. Мокмети самбашвили. Дай схожа шелба ყოფილიყო მოტივი. ეს გამიგეთ. ბოდიშ, ბოდიშ გიხდით, გვითხარით ის მოქმედი სამხედროა თუ გაქვთ ინფორმაცია? ბოდიშ, გამიგეთ, მე ძალიან ძიმეთ ვარ და ძალიან ცუდად ვარ მე და მოქმედი სამხედრო როგორც ვთვით ის ოპერატიულად რაც დაგვიდასტურეს 26 წლიდან მუშაობდა. დღემდე მუშაობდა. არა, 21 წელს 21 წელს არის წამოსული. პირველად ინფორმაცია და ანუ ეს დაუსტებით ვერ გეწოთ, მაგრამ როგორც გვითხეს რომ 21 წელს დატოვა სამხედრო სამსახური და წამოვიდა სამსახურიდან. მანამდე მუშაობდა ავღანეთისთან ყოფია ამღოს მისიაში როგორც დაგვიდასტურეს. რა მოხდა არავინ არის ის შეჯობი. ცელდება ინფორმაცია. ბატონოვა პრობლემა. ბატონოვა შვილის მდგომარეობა გითხარით და ლიკვიდაცია როგორ მოახდინა თვით ლიკვიდაცია. ბატონოვა ხდა გითხარით თვით ლიკვიდაცია. შეიძლება და ლიკვიდაცია როგორ მოახდინა. ბატონოვა არა არ წასული. ხო დაბახსნი და მაცალეთ. კი ბატონო. შეიძლება და ლიკვიდაციის ნაწილზეც გითხარით თუ შეიძლება. სპეციალისტულებს ასმე ჩამოვიდა და ეწყო ღონისძიება, ანუ მოუწოდეს რა თქმა უნდა იგივე გასროლა გააკეთა. კი რამდენიმე როდესაც კარები შეაღეს უკვე პოლიციამ პრესტანიშულებს რაზმა გასროლის ხმა იყო რომ შევიდნენ საწოლზე გადაწოლილი და ავტომატურად გვერდზე ცესხასული იარაღი გვერდზეედო რაც დააფიქსირეს ჩვენმა თანამშრომელმა. ნუ თავი ცესხლი მოსდიოდა იქვე იყო ნახეს ხელყუმბარის რგოლები რამდენიმე ცალი და შეიძლებოდა ეს იყო დანაღმული ან ქვეშ ქონდა ამოდებული. მე გამოვიძახეთ რა თქმა უნდა იყო შემოსული გამნაღმელები და ну ხა დაათვალერეს ეხა დაამთავრეს განაღმელება და ნუ ხელყუმბარის აფეთქებული არამთლიანი ხელყუმბარა იქვე განსხვავდება ეს შვილი რა ბატონო ვახტანგ გესმის ემოციური მდგომარეობა და შვილი ვერ აღსულ გეუბნება რომ გამოვიქეთ სახლი და რომ გამოვედი უკვე წინამხარეს უკვე გვამები თუ ბიჭები იყვნენ ძის დაყლები გამოვიქეთ სიმეო რა წინაპირობა ქონდა ბატონო ვახტანგ? ბატონო ვახტანგ. შვილის გარდა ოჯახის. რა წინაპირობა ქონდა შვილი არ ყო? ბატონო ვახტანგ. ბატონო ვახტანგ. შვილი არ ყვება რა წინაპირობა ქონდა მისი შვილი? აი რა ხდებოდა სახლში? მოულოდნელად დაიწყო. დიდი ბოდიშს მარ ახლა რაც გითხარით ეს მოტივირა შვილი რა? არადაკაცებით რა არის ბატონო? იკითხები ან საიდან ქონდა? არ ვიცი ახლა კითხავენ მიდის გამოძიება. შვილი ვერ გვეუბნება ჯერ რა მოხდა, საიდან ქონდა იარაღი რა ხელყუმბარი? ხომ არის წარსულში ხომ არის მოტივი ამ ყველაფრის ბატონო? ჯერჯერობით არ ვიცი. რა მიზეზით წამოვიდა? რა მიზეზით წამოვიდა თავდაცვითი ინფორმაცია? არაფერი. ბატონო ვახტანგ. ბატონო ვახტანგ. რა მიზეზით ოპერაცია დასრულდა? ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები ქონდა ამ მაკაცს? ჯერჯერობით ვერ გეტყვი. ბატონო ვახტანგ. რა მიზეზით წამოვიდა შინაგან სამინისტროში? ოპერაცია დასრულდა, შეგვიძლია. ბატონო ვახტანგ. რა მიზეზით წამოვიდა თავდაცვის სამინისტროდან? ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? ვერ გეტყვით, ვერ აქვს არის. ანუ ორადლობა. არ მაგრამ არ ვიცით, არაფერი. ტერიტორია უსაფრთხოა, ანუ გამნაყოფ კი ბატონო, დაასრულეს და უსაფრთხოა, კი. მადლობა, რა გამოიწვია.